1966 წელს, როდესაც უნდა აღნიშნული იყო რუსთაველის იუბილე, საქართველოს ტელეფილმებში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გადაეღოთ ფილმები, დოკუმენტური ფილმები. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველი დოკუმენტალისტები საქართველოს ფარგლებს გარეთ ქართული ფესვების საძიებლად წავიდნენ. დოკუმენტურ ფილმებს, რა თქმა უნდა, მანამდე ცხოვრობდნენ, მაგრამ საზღვარგარეთ ქართული ფესვების ძიება, ეს პირველი შემთხვევა იყო ნამდვილად და ნოვატორები იყვნენ ამ შემთხვევაში.